اورჭრილოვანი ექსპერიმენტი ნახეთს რომ მარტივად გვაზომინებს დაშორებას ან თუნდაც კუთხეს აი ამ ორ მაქსიმუმ შორის ან ორ მინიმუმ შორის და ასე შემდეგ მაგრამ ნამდვილი ექსპერიმენტი რომ ჩავატაროთ ну უკეთეს შემთხვევაში მოგვიწევს თქვათ ლაზერი მიმართოთ აი ამ უბრალოდ აი ამ ორ წვილს და მიიღებთ რაღაც გამოსახულებას და თუ მოინტერესებს მეერე მათ შორის კუთხე მომიწევს რაღაც გაზომების ჩატარება ხო ან გამოსახულებას არ ვსაუბრობ, როცა მართლა ორი ორი ჭრილოვანი ექსპერიმენტს ვატარებთ, როცა ვატარებთ ექსპერიმენტს, სადაც გვაქვს ზედა პირი და ორი ჭილი და მასზე ვანათებთ sinarles. ვიღებთ გამოსახულებას, რომელიც თклад იდეალური არ არის. ერთმანეთში რაღაცნაირად გადადის მაქსიმუმები და მინიმუმები ეს კიდე კარგად. არ არის დახატული, კიდე უფრო უკეთესადაა დახატული, ვიდრე ვიდრე რეალური სურათი არის და გარდა ამისა, ძალიან მალე ეკുടება ეს მაქსიმუმები და მინიმუმები, ანუ აი სულ су одناوی არის უკვე მე4 მე5 ეზეც კი და თუ თუ გაგიმართლა შეიძლება ექვსი კარგი სურათი მიიღო. ანუ გული схმება რომ ძალიან მარტივად ხდება ამათი ჩაკროვა, ასე თქვა. ჩაკროვა თუ ისეთი თვა ძალიან განურჩეველი და სუსტი არის, რაც უფრო შორს მივდივართ, მოკლედ. ანუ სადღაც მეხუთე ექვსეის მეორე პრაქტიკულად რაღაც აზელილი სინათლეა. მაგრამ არსებობს გამოსავალი და საკმაოდ ელეგანტური გამოსავალი არის სხვა thứორის და მარტივი. იმისთვის რომ მივიღოთ უკეთესი სურათი, გაცილებით უკეთესი, უბრალოდ შეგვიძლია გავაკეთოთ მეტი ჭრილი და თან გავაკეთოთ იმავე დაშორებით ერთმანეთისგან, რითაც თავიდან ორი ჭრილი ყო დაშორებული. ანუ შეგვიძლია პრაქტიკულად უამრავი ეგეთი ჭრილი გავაკეთოთ და ყველა დაშორებული იყოს ერთმანეთისგან დე მან ძილით. და უმრავლესობე გულისხობ 10000-ობით, 100000-ობით და ასე შემდეგ. ეხლა ნახოთ რატომ უშაობს ეს. მოდი მაგალითისთვის ავირჩიოთ რაიმე 1 წერტილი და მოდი დავუშვათ რომ ამ პირველი ორი წრილიდან წასული სინათლე ზუსტად ერთი ტალღის სიგრძით არის განხვეული. а ну если учитывать, вот как говорится, своего рода, ну так сказать, а-а, амотшორის дашёра, амотшორის განსхёба, а, так сказать, ра манзилсац кадиян, არის ზუსტად ერთი ტალღის სიგრძე. А ну, своего рода, ткватс, это значится, что а-а, амцერდილში а-а, амцერდილში эс 2. цამусули ტალღა იქნება კონსტრუქციული, ხო? А ну, мы можем выкинуть эсэ ტალღა, вот сейчас он как представим, а-а и захо webit asete ragas rom zarmovidginot. Tu tkvat, autsilbeli ar aris, manzamets ak amtsertilshi osobere masimartis tsvisavelot. Tu tkvat, rotsa yes pirveli talga ayamtsertils moagtsers, ayam adgilasa tavis fazashshi. Mashin talgis, erti talgis sigzit ganxveublubobis gamom, es meore talga, romelts moamtsertilshi ikneba ayak tavis fazashshi. Rats nishnos, rom oriveri uzdat maksimumshi, da ameton ertmanets azliereba. Da ekla aghmochteba, rom shemdegi talga rom წარმოვიდგინეს, ой, თუ არ არ მქონია თურმე ჩარტული ეს. შემდეგი სინათლის ტალღა რომ წარმოვიდგინე, რომელიც მოვა შემდეგი ჭრილიდან ამავე წერტილში. თუ დაუკვირდებით, წინა ტალღისგან ზუსტად ისევე განცხოვდება. ანუ მათ შორის ისევ და ისევ ზუსტად არის ერთი ტალღის განცხოვება. ამათვის ყველა ამ ჭრილისთვის ყოველთი ერთი და იგივე არის აი ამ წერტილზე როცა ვსაუბრობ. უნდა წარმოვიდგინოთ რომ ეს მართლა სანტიმეტრებით კი არა, უმცირეს იმანძილთან ერთმანეთსcan დაშორებული და პრაქტიკულად ერთი და იგივე კუთხე არის ამათთვის, როცა ერთ კონკრეტულ წერტილზეა საუბარი. შესაბამისად, თუ ვიცი რომ ეს მე-3 ტალღა, მეორესგან განსხვავდება ერთი ტალღის სიგრძით, მაშინ პირველესგან განსხვავდება ორი ტალღის სიგრძით, ხო? ანუ ის თავისთავად არის აი აქ, ამ ფაზაში. იმის გამო რომ თითეული აი ამ წრილისთვის ეს წერტილი ერთსა და იმავე კუთხეზე მდებარეობს პრაქტიკულად, ნიშნულობა არ აქვს. რომელი ჭრიდან გამოვუშვებთ, თუ ერთ ფაზაში არიან, მაშინ ხდება კონსტრუქციული ინტერფერენცია აქ. ანუ ანალოგიურად შეგვიძლია კიდე ერთი სკავსი სკავსით ალღა განვიხილოთ. ცხადია, აქაც გვექნება იგივე სურათი, განსხვავება იქნება ერთ ტალღის სიგრძეში, წინა ტალღასთან შეደረებით და ამიტომ ყველასთან იქნება მთელი ტალღის სიგრძით განსხვავება, რაღაცა ტალღის სიგრძის ჯერადით და ამიტომ ისევ და ისევ მოხდება აქ კონსტრუქციული ინდეფერენცია. აღნიშნება რომ ასეთი მოწყობილობისთვის თურმე ვიღებთ შემდეგნაირ გამოსახულებას. გვაქვს წერტილი შემდეგ მინიმუმების და ერთმანეთში აზელილის სიმრავლესთან არაფერი, შემდეგ ისევ წერტილი, ისევ არაფერი, ისევ წერტილი, ისევ არაფერი, ისევ წერტილი და ასე შემდეგ. ანუ მაქსიმუმების და მინიმუმების ასემ კაფიოთ გამოხატვა, რაც ორ წრილში არ შეკვეთრია, აქ გვაქვს და საერთოდ ეს ორი საიდან ხდება ეს? ანუ რანაირად არის რომ მხოლოდ წერტილებს ვიღებ, სადაც მაქსიმუმი უნდა იყოს? ანუ ძალიან კაფეოდ გამოკვეთილ მაქსიმუმებს ვიღებთ. მე რე აბსოლუტურად არაფერს და მე ისე მაქსიმუმებს. აი მოდი მარტიოდ ესე განვიხილოთ, როგორ ხდება ეს. წარმოვიდგინოთ რომ აქედან მოდის კიდევ ერთი ტალღა, ანუ შეგად მოდის ხო, ყველა თითქული წერტილი და მოდის ყველა მიმართულებით სიანთლე. წარმოვიდგინოთ რომ ავიღეთ ერთი ტალღა, რომელიც აი აქედან მოდის, სადღაც აი და ახლოებით აქ. და რადგან არ ემთხვევამ კონსტრუქციული ინტერფერენციის წერტილს მომდენო წელიდან წამოსული ტალღა რომელიც ამөөე წერტილში მოვა იქნება აცდენილი არა ერთი მთელი ტალღი სიგრძით არამედ თქვა დაცდენილი იქნება მოდი სხვაობა იყოს ეს დელტა ეს ცოტა მარცხნივ დავწერ დელტა x იყოს მეახლოებით 1.1 ლამდა მაშინ გამოდის რომ პირველიდან წამოსული ტალღის აი პირველი ჭრილიდან წამოსული ტალღა თუ არის, თქვათ, აი ამ ფაზაში, ანუ თავის ფაზაში აი ამ წერტილას. მეორე იქნება 1.1 დაცდენილი, ანუ სხვათა საკتمادი, აკვე მივხვახატავს იმartivსთვის. ანუ ოდნავ დაცდენილი არის ფაზაში, ხო? ამ ამიტომ უკვე დესტრუქციული ინტერფერენცია თქვათ, ასეთ Weise საკმე. კი, ერთმანეთს უბრალოდ აღძლიათებინ ვიდრე ახშობენ. მაგრამ დააკვირდით, რა ხდება მომდენო ტალღებს რომ ამოთევთ. მომდენო ჭრილიდან წამოსული ტალღა ამავე წერტილში წინასგან განცხოდდება 1.1-ით, ანუ პირველისგან განცხოდდება 2.2-ით. ესე იგი, კიდევ უფრო გადააინაცლოს ფაზაში, აღმოჩნდება სადღაც აი აქ, ან აქ რომ დახოთ, სადღაც აქ. შემდეგ მომდევნო წრილი რომ განвихილოთ, აქედან წამოსული ტალღა ავიღო, ეს განცხოდდება წინასგან 1.1-ით, იმისკი წინასგან 2.2 ლამბდათი და იმის წინასგან 3.3 ლამბდათი. ანუ თუ ამას შეამოწმებ, აღმოჩნდება რომ სადღაც აი ამ ადგილას არის თავში ფაზაში და ასე რადგან უამრავი წრილი მაქვს, შევავსებ მთლიანად აი ამ აი ამ ყველა წერტილს ამ ფაზის პრაქტიკულად. და ახლა მოდი დაუკვირდეთ ესეთ რაღაცას. მე შემეძლება თქვა რომ აი ამ წერტილში სადაც უომრავო სხვადასხვა ჭრილის გამოდის ოდნა-ოდნა განცხოვებული ოდნა-ოდნა განცხოვრული ფაზაში მოყופי სიანტრის ტალღები. მე შემეძლება ყოველთვის მოუძებნო წვილი რომელიც ერთმანეთს ჩაახშობს. ანუ მე შემეძლება თქვა მაგალითად რომ აი ამას აი ამას ჩაახშობს აი აქ მინიმუმ ზე მოყופי ტალღა. მერე მომდენოს ჩაახშობს, მოდი სხვა ფერს ავიღებ, უკეთ გამოჩდება. მომდენოს ჩაახშობს, მომდენო, ანუ ყოველთვის ვიპოვი წვილებს, რომლებიც შორისაც განსხვავება იქნება 9 ალღის სიგრძე და ყოველთვის შემიძლია ვთქვა რომ ისინი ერთმანეთს ჩაახშობენ. და აღმოჩნდა რომ ნებისმიერი წერტილისთვის გარდა აი ამ მაქსიმუმების წერტილისა ყოველთვის გვექნება ასეთი სურათი. ანუ ყოველთვის ყველა ფერი ერთმანეთს ჩაახშობს მოსული აი ამ წერგლებიდან გარდა იმ წერტილისა, სადაც გვაქვს აბსოლუტურად ესეთი მაქსიმალური თან ძალიან გაძლიერებული კონსტრუქციული ინტერფერენცია. შესაბამისად, ამდენად ლამაზ და მარტივსураც ვიღებთ და ყველაზე საინტერესო ნაწილი ის არის, რომ i am მოწყობილობისთვისაც გამოსახულება d sinus თეტა u drs delta x სამართლიანი, იგივე აქრომ დავწერო d sinus თეტა არის m ლამბდა ეს გამოსახულება ზუსტად ისე სრულდება am მოწყობილობისთვის რომელსაც ახალ სახალხსაც და არქმევთ მალე როგორც შესრულდება და ორჭრილოვანი ამოცანის ას ორჭრილოვანი ექსპერიმენტისას am მოწყობილობა სწუოდებთ დიფრაქციულ მესერს და იმის ნაცოდ რომ დავთვალოთ რამდენი ჭრილია როგორც წესი ჭრილების რაოდენობას ზომავენ ხოლმე შემდეგ რა ჭრილი სანტიმეტრზე. ანუ რამდენი წრელი მოდი სანტიმეტრზე? შეიძლება 1 სანტიმეტრზე მოდიოდეს 1000 წრელი, ან ან მეტი, ანუ მაგდანად, მაგდანად ზუსტი და კომპაქტური მოწყობილობა არის, რომელსაც იყენებენ ამ ექსპერიმენტებში. ესე იგი, ეფექტურად გამოგვივიდა, რომ მიიღეთ რაღაცა მოწყობილობა, სადაც გამოიყენეთ ზუსტად აი, იგივე გამოსახულება, რასაც თქვენებვით როცა ვაჩვენებდით, როგორ შეიძლება იყოს 2 წრლის შემთხვევაში 2 сходо сходалгаш შორის схоობა ზუსტად ერთი ტალღის სიგრძე ძალიან მარტივად ამ გამოცხრობიდან გამოდიოდა და ახაც უბრალოდ მშობებს უფრო ნეორ შემოхваშე და იმით არის ეს ეს მოწყობილობა უბრალოდ ძალიან მოხერხებული რომ გიქრობს ყველა სხვა წერტილს გარდა ანუ ყველა ადგილს ჩააქრობს ასე ვთქვათ იმიტომ რომ სულ დესტრუქციული ინტერფერენცია გქო სხვაგან გარდა იმ წერტილებისა სადაც ყველა ეს ტალღა წამოსული ამ წრილებidan ერთმანეთს აძლიერებს შეესაბამისად ძალიან სუფთა გამოსახულებას ვიღებთ და რაც ყველაზე საინტერესოა მდთავარია ის გამოსახულება რომელიც მიიღეთ ორჭრილოვანი ექსპერიმენტისთვის რომელიც აი ესე აკავშირებს ერთმანეთთან კუთხეს და დაშორებას ამათ შორის და ტალღის სიგრძის სხვადასხვა რიგის მაქსიმუმებს ხო და ტალღის სიგრძეს ერთმანეთთან ზუსტად იგივენაერად იქცევა ეს გამოსახულება აი ამ დიფრაქციული მესერისთვისაც